როგორ უნდა დაიწყო? ბოდიში, ხო არ გეჩქარებათ, რომ ცხოვრებაში არ ვთამაშობ, იმიტომ რომ მე ერთს ვეუბნები, რომ მე შენ მიყვარხარ მთელ სამყარო, იმიტომ რომ იმ ერთში არის სამივე. ტყურში ვეუბნები ხოლმე ყველას სათითაოდ, რომ ყველაზე მეტად შენ მიყვარხარ მეთქი, მაგრამ ეხლა კი გაიგებენ. მთელ სამყაროში ყველაზე მეტად შენ მიყვარხარ მეთქი, ოღონდ ცალ-ცალკე ვეუბნები ხოლმე სამივესთვის ერთვად არ მithქვამს, იმიტომ რომ მაშინ დამიჭერენ ტყუილში და იმედია ამ ფრაზას არ მოусმენ. ამოჭრა შეგვიძლია. ისის რომელიმე თეატრში ხარო, მე თავიდან აღარ მინდა დაწყება. არ მინდა დაწყება, რატო იცი რომ აი მარჯანიშვილის მეტროსთან ქალმა დამწყევლა ოფიციალურად გამაჩერა ქუჩაში, შენ ბოდიში თქვენს მაყურებელთან და მსმენელთან, შენ მათხოვა რომ შენ დამპალო, შენ ჩაგდე მიწაში და მათრია 15 წუთი მათრია და ვერ მივხვდი რატო მწყევლიდა და მკრულავდა და მე გეშლებით მეთქი რომ არა შენ აღარ რა შენ რა არ მეშლებიო ო აბა ო და კიდე იქეთ ის დამიწყო ო მეშლები კი არა ისო ეს დამპალო შენ გნახე მიწაში რატო მეთქი რა გინდა და ვთქვა ეგეც ხელში რო ავიღე ეს ფული ესე მუჭი მაქვს შეკრული და რუსთავამდე არ გამიხშინია. ძალიან ცუდი კაცი იყავით პირდაპირ რო ვთქვათ ყოველგვარი შელამაზების გარეშე. მე და შენი სიტუაცია რა გითხრა და შენი შვილები ყოფილიყვნენ შენზე კარგი მამები. მაინც მგონია რომ ყოველთვის შვილი ჯობია მამას. ბიჭო, ცხოვრება არის სხვანაირი, თორე შენ შვილთან გატარებულ დროს არაფერი არ ჯობია, აბსოლუტურად რა. ვანაზღაურებ ალბათ იმითი, რომ ჩემი სახელი ცუდად არ ხვდებათ არს. მე თეატრში ვარ ხოლმე, თქვენ ხშირად მოვიდე. მამების დრო ყოველ ოთხშაბათს 20 საათზე.